I'm afraid that I had missed the chance of a lifetime. Ძალს კიდევ ერთხელ ტრადიციის ამებრ ქართული საზოგადოება და ჯაზის მოყვარულები ძალიან საინტერესო ფესტივალის მოწმეები გახდებიან 19-დან 21 ივლისის ჩათვლით. Როგორც იცით, ქართული საზოგადოება ძალიან თბილი დამოკიდებულება აქვს და ძალიან პროფესიონალურად უდგება ჯაზ ზოგადად, სერიოზული მსმენელები არიან. Და ისტო პრომოუშენი უკვე 7 წელი გადია, რაც გვანები ბრებს თავისი არაჩვეულებრივი პროგრამით. Და წელსაც ვთქვით, რომ Eastern Promotion-ი TBC ბანკთან ერთად იქნება მასპინძელი ამ არაჩვეულებრივი ფესტივალის. Პირველი კონცერტი გვექნება ელჯეროსი. ელჯერო არის მსოფლიოს უნიკალური მომღერალი, ერთადერთი მუსიკოსია ისტორიაში, ვისაც აღებული აქვს გრემის 3 სხვადასხვა კატეგორიაში. ეს არის R&B, პოპი და ჯაზი, სხვას არავის არა გამეორებული ესეთი მიღწევა. შემდეგ ის არის კიდევ საგულისხმო, რომ წელს 30 აპრილს ჯაზის დღეზეც როგორც სპეციალურ სტუმარი იყო გამოვიდა და ძალიან საინტერესო ალბომიც გამოუშვა 2012 წელს, რომელიც წარდგენილი იყო გრემზე, როგორც საუკეთესო ვოკალური ჯაზი მეტროპოლ ორკესტრთან ერთად და ძალიან კარგი ალბომია. ყველას რეკომენდაციას მოვაძლევ, რომ მოისმინოს ეს ალბომი. ელჯეროს კონცერტი ის კონცერტია, რომ ერთხელ მაინც ნანახი უნდა ქონდეს აუცილებლად. რამოდენიმე არტისტია მსოფლიოში დარჩენილი, ვის კონცერტზეც უნდა აუცილებლად ნაყოფი უნდა იყოს. და ძალიან ბედნიერები ვართ, ეს 11 წლის მერე უკვე ბათუმში ჩადის, როგორც ბათუმში პირველად, საქართველოში მეორედ. მეორე დღეს გვაქვს ჯაზ როკის მოყვარულებისთვის კონცერტი. ეს არის ვარშავაში დაკომპლექტებული კვარტეტი. ეს არის გიტარისტი მაიკ სტერნის და ბასისტი ვიქტორ უტენის ერთობლივი ჯგუფი. ვიქტორ უტენს უკვე მესამე წელია უთანხმდები და ვერაფრით ვერ დავამთხვიეთ ბათუმის ფესტივალს და ეწელს მოხდა ის, რომ 19 ივლისს უკვე გამართავენ ძალიან კარგ კონცერტს ტენისის კორტებზე. Un señorita que estaba chumatanía Pero digas, bueno, merga, dicho así, papá, mamá Dejo así, si te haga tiempo, chica Tiene zapato, tiene riqueza Dale a liaca, es un... Mesame dres, cuecoleba, Carmen Souza Es aris Cabo Verdes, da Stilis Mombrerali თვითონ პორტუგალიელი არის კალბატონი, თავის კვარტეტით ჩამოდის. ეს არის აფრიკული ეთნოჯაზი, ევროპული მუსიკა, მუსიკის და ჯაზის მიქსია. მან სოფლიოში ჩაანაცვლა სეზარე ევორა და ყველაზე დიდ ფესტივალებზე ხა გამოდის და აშლაგებით მიდის მათი კონცერტები და ამ ახალგაზრდა თაობა ეს უფრო და აი ძალიან საინტერესოა, რომ ამ ახალ მუსიკას მოუსვეთ, მით უმეტეს ეს ლათინური და აფრიკული რიტმები ძალიან უხდება ზღვას და ღიაცის ქვეშ კონცერტებს. შემდეგ და ბოლო დღეს გვეყოლება ხოსე ჯეიმსი. ხოსე ჯეიმსი არის ეს არის ძალიან მოდური მუსიკოსი, ვოკალისტი. ახალგაზრდა ბიჭია, მაგრამ გაზრდილი არის. წარმოიდგინეთ, ვის ჯაზი კარგად ის ჩიკო ჰამილტონის და მაკო ტაინერის გაზრდილია, მაგრამ უკრავს იმ მუსიკას, რომელიც დღეს არის ძალიან მოდაში მთელ მსოფლიოში. ეს არის ჰიპ-ჰოპის და ჯაზის მიქსია, რასაც ის სტილია, რომელშიც არიან იგივე ესპერანსა სპალდინგი, რობერტ გლასპერი, აგრეთვე ჩვენი მეგობარი დიჯეი ლოჯიკი და ეს თაობაა და მათ შექმნეს ახალი მიმდინარეობა ნეოსოულის შემდეგ. ეს არის ნიუ ურბან ჯაზ. თანანჩეს თვითონ შეაფასებს უკვე სმენელი.
Scotland, America, Australia, Jupi, Big John, da, Vienna Soul Society, Sami Dreimu Shaben, Mata Programma Shropiro, Dreimu Udram, Patrick Barry White, Sahamo Iken, Nordwest Wanderers, Mati Hitebi Kneba, Shendek James Brown, da, Stile Bismichetik, da, copili. Burning in my soul. Bolo dres, uko sva jgupi ikneba es ari La Rochelle, franguli jgupi, es ari dance electro shemadgeloba, romelis ekhla Creep House popularobas da misi rekomendatsia gaguitsia Paro Stellarma da da me mgoni zhan kargi eseti energiuli sagamo ikneba mitumetes akhalgazdebistvis. Tibisi statusul agrzelebs tanamshvelobas system promotion-tan, rats nishnavs imas, rom tselsats Batumshi golodeba archeologiy jazz festival. Tibisi statusis mokhmareblebistvis mokhmedebs ekskluziuri pasebi, mat tavazobt, rom sheidzinon jazz festivalis biletebi Tibisi status barati, Tibisi platinum barati dan Tibisi prime cardi. Da am shemtkhovashi mat elodebat 15 da 20%-iani pastaklebas, rom didi siamounebit qolas Tibisi statusis sakhelit vebadishebit Batumis jazz festival. Thank you.